მოგესალმებით, თქვენ უსმენთ და უყურებთ რადიო კომერსანტს. ეს არის გადაცემა თბილისი ლიდერთა შორის. მე გადაცემის წამყვანი თამარ ჯინჭარაძე ვარ. სამშენებლო რეგულაციებთან დაკავშირებით კანონში ცვლილება ამოქმედდა კახა კალაძის განცხადებით სამშენებლო უსაფრთხოების წესების დარღვევაზე, ასევე უნებართვო მშენებლობასა და პროექტის დარღვევით სამშენებლო სამუშაოების წარმოებაზე სანქციები გაათმაგდა. ჯარიმა 3.000-დან 30.000 ლარამდე გაიზარდა, როგორც დედაქალაქის მერმა მთავრობის სხდომაზე განაცხადა, ბოლო პერიოდის განმავლობაში საგრძნობად არის მომატებული სამშენებლო ობიექტებზე დაღუპულთა და დაშავებულთა რიცხვი. დარღვევის დაფიქსირების პირველი შემთხვევისთვის ჯარიმა იქნება 30.000 ლარი. როგორია სტატისტიკა და კიდევ რა ინიციატივებს გულისხმობს აღნიშნული კანონპროექტი, ამაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრეთ. ჩემი სტუმრები იქნებიან გადაცემის პირველ ბლოკში პროფკავშირების შრომის უსაფრთხოების ექსპერტი ნიკა კაკაშვილი და საკრებულოს ურბანული დაგეგმარების და საქალაქო კომისიის თავმჯდომარე რევას სოხაძე. მოგესალმებით ბატონო ნიკა. პირველი კითხვა თქვენთან მექნება სტატისტიკაზე გაამახვილა დედაქალაქის მერმა ყურადღება. თუ შეიძლება რომ გითხრათ როგორია ბოლო პერიოდის სტატისტიკა, რამდენად არის გაზრდილი დაშავებულთა ან დაღუპულთა რიცხვი სამუშაო ობიექტებზე? მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სამუშაო ადგილებზე უბედური შემთხვევების ზრდა დაიწყო მას შემდეგ, რაც მოიშალა ზედამხედველობის სისტემა, გაუქმდა შრომის ინსპექცია. და ამის მერე უკვე გვაქვს ზარდი დინამიკა. მე შემიძლია გითხრათ, განსაკუთრებით ეს შეიმჩნევა 2011 წლიდან. ხელთ მაქვს ეს სტატისტიკა, რომელიც არის შინაგან საქმეთა სამინისტროს და ჩვენი პროფკავშირების ერთობლივი მონაცემები. სამწუხაროდ დღესდღეობით სახელმწიფო ამას აღარ აღრიცხავს. შრომის ინსპექციის გაუქმების შემდეგ რატომღაც მოიხსენეს ვალდებულება, რომ ეს სტატისტიკა აწარმოონ. 2011 წელი მაგალითად 21 ადამიანია გარდაცვლილი, 2012 წელი 29, 2013 წელი 30, 2014 წელი 41, 2015 წელი 42, 2016 წელი 58 ადამიანი და 2017 სამშენებლო ობიექტებზე თუ სამუშაო პირობებზე სამუშაო ადგილებზე გარდაცვლილების, თუმცა ყველგან აბსოლუტურად სამშენებლო სექტორს სამწუხაროდ უკავია ბრჭყალებში პირველი ადგილი. ყველაზე მეტი შემთხვევა მოდის სამშენებლო სამუშაოებზე. აი ხა რაღაც სულ რაღაც 2 თვე ნახევარი გავიდა და უკვე გვაქვს 10 გარდაცვალების შემთხვევა. აქედან 8 არის სამშენებლო ობიექტებზე. კარგით, ბატონ რევასთან გადავალ შემდეგი კითხვით. ჩვენ საუბრობთ ახლა ბატონ რევაზი დაგვიანებით შემოგვიერთდა. სტატისტიკა როგორი არის ბოლო წლების, როგორც დედაქალაქის მერმა განაცხადა, ბოლო პერიოდში სტატისტიკა არის გაზრდილი. და მან გარკვეულ სანქციებზე ისაუბრა, ცვლილებების მიხედვით ეს სანქციები არის გაათმაგებული 3.000-დან 30.000 ლარამდე. თქვენ როგორ ფიქრობთ თვითონ სანქციების გაზრდა რამდენად განაპირობებს ამ ადამიანების უსაფრთხოებას? პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრად მოწვევისთვის. მე დავეთანხმები ჩემს კოლეგას, რომელმაც მოიყვანა სტატისტიკა წლების მიხედვით და სამწუხაროდ ეს ციფრები არის ძალიან მძიმე. ამ შემთხვევაში დაახლოებით 30% რაც ჩამოითვალა არის მოდის სამშენებლო ობიექტებზე, რაც არის დაზიანება. ერთადერთ შესწორებას შევიტან უბრალოდ, თუმცა ეს არანაირად არ ამსუბუქებს სიტუაციას, რომ წელს უკვე ჩემი მონაცემებით 4 ადამიანი არის დაახლოებით 4 ადამიანი არის გარდაცვლილი სამშენებლო ობიექტებზე თბილისში, რაც შეეხება ეს. მაგრამ ყველანი ვთანხმდებით ჩვენს და საზოგადოებაც, რომ ამ მიმართულებით ადამიანის ცხოვრება, ადამიანის სიცოცხლე უпроსტად არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფასეულობა, რაც კი რამე არსებობს. ამიტომ ის პერიოდი, როდესაც ჩვენ სახელმწიფოში იყო მოხდა, ასე ვთქვათ, საყოველთაო დერეგულაცია, მათ შორის ამ მიმართულებითაც, რაც კონკრეტულად შრომის უსაფრთხოებას გულისხმობს. და ხდებოდა არა მხოლოდ ქაოტური განაშენიანება, არამედ თვითონ სამშენებლო პროცესიც არ იყო არანაირად რეგულირებული.
თქვენ კარგად მოგიხსენებათ, ჩვენ ყველანი ამ ქალაქში დავდივართ და მშენებლობებს ვაკვირდებით რა მდგომარეობაა აშენების პროცესში. არანაირი თვალშისაცემი ნორმები რაც არის, არც ჩაფხუტი, არც სასიგნალო ჟილეტები ეგრეთ წოდებული არაფერი არ არის დაცული. ამიტომ ამ ქვეყანაში დადგა იმის დრო, რომ ჩვენ მოვახდინოთ მკაცრი რეგულაციები. სამწუხაროდ კეთილინება არ არის მხოლოდ საკმარისი ამ შემთხვევაში დეველოპერების, რომ მხოლოდ მათი მეძე ვერ ვიქნებით. საჭირო არის რომ მოხდეს მკაცრი რეგულაციები. ის ჯარიმები, რომელიც იყო განსაზღვრული და თქვენ რასაც ახსენებთ 30000 ლარი, ეს არის ანუ დღევანდელი მოქმედი ნორმით, უпростоრად უკვე რაც იყო მოქმედი ნორმა იყო 3000 ლარი, რაც დამეთანხმებით, რომ სამშენებლო კომპანიებისთვის არც თუ ისე დიდი ტვირთი შეიძლება იყოს, ამიტომ ხშირად ხდებოდა უგულებელყოფა ამ მიმართულების. ეხლა ეს კიდევ უფრო მკაცრდება. შემდგომი რეაგირება თუ არ მოხდა პირველ ჯერზე დაჯარიმების შემდგომ გამოსწორება ამ ყველაფრის და კვლავ განმეორდა, უკვე სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი დგება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამას საზოგადოება ხო თავისთავად მიესალმება და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ თვალსაზრისით მოწესრიგება და ჩარჩოებში მოყვანა არა მხოლოდ უზრუნველყოფს, რომ ადამიანების სიცოცხლე იყოს დაცული მშენებლობებს, არამედ ზოგადად მიდგომა სამშენებლო ხარისხსაც კი გაზდის. ეს ამაზეც არის დამერწმუნეთ, როდესაც ხდება ამ სფეროში სხვადასხვა რეგულაციების თან, ეხლა ჩვენ კონკრეტულად საუბრობთ უსაფრთხოებაზე, მაგრამ ამავე კანონით მიღებული იქნა უკანონო მშენებლობებთან დაკავშირებით. მე უბრალოდ საზოგადო სტატისტიკა რომ მოვიყვანოთ, კატასტროფული ციფრები არის. უამრავი სამწუხაროდ ჩვენს ქალაქში ძალიან ბევრ ადამიანს ჰქონდა განცდა, რომ სადაც უნდა, როგორც უნდა, რაც უნდა შეუძლია ის ააშენოს. ეს ძალიან ცუდია და ეს ესე ვერ გაგრძელდება ნამდვილად. მე დაგეთანხმებით იმაში, რომ ამ გარკვეულ ცვლილებებს და რეგულაციებს ადამიანთა უმეტესობა ესე იგი სიხარულით შეხვდა, იმიტომ რომ ნუ ხშირია მართლა შემთხვევები განსაკუთრებით მშენებლობაზე, როდესაც ესე გარდაცვალებას ვაწყდებით, ანუ დაუცველობის გამო, იმიტომ რომ არ არის უსაფრთხოების ნორმები დაცული. თუმცა დღეს ქალაქში არის ათასობით მშენებარე ობიექტი, ხო, რაღაც ყველა უბანში, ყველა ქუჩაზე თითქმის რაღაცა შენდება. საინტერესოა, როგორ მოხდება ამ ყველაფრის მონიტორინგი. ანუ ეს პროცედურა როგორ იქნება, ვინ განახორციელებს მონიტორინგს, ერთჯერადი იქნება, მივლენ ადამიანები დააკვირდებიან და წავლენ. ხშირად არის, რომ თვითონ შეიძლება მომუშავე პერსონალსაც, ასე ვთქვათ, ეზარება, რომ შეიმოსოს სათანადოდ. აი ამის მონიტორინგის პროცესები არის ალბათ საინტერესო, როგორ მოხდება ეს. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ზედამხედველობის სამსახური, რომელიც ქალაქში, ანუ მუნიციპალიტეტის დონეზე არის ორიენტირებული ამ მიმართულებით, მას ეს სამსახური გაძლიერდა, მათ შორის გარკვეული საშტატო გამსხვილებაც მოხდა. ეხლა ხდება აბსოლუტურად გადაიარაღება, სხვადასხვა აღჭურვილობის დამატება მათთვის. ისინი მოახდენენ ამ მონიტორინგს. ამავე დროს აქ იყო ნახსენები ჯანდაცვის სამინისტროში არსებული შრომის უსაფრთხოების ინსპექცია, რომელიც გაუქმდა თავის დროზე, თუ არ ვშტები 2006 წელს და 2015 წელს ეს აღდგა. და დღეს ხდება ამის რეორგანიზაცია და გაძლიერება, ინსტიტუციონალური გაძლიერება, მათ შორის საკადრო და კვალიფიციური რესურსით. ეს სამსახური თავის მხრივ იმუშავებს ამ მიმართულებით და იცით, რომ პარლამენტში მესამე მოსმენით იქნება ეხლა ალბათ საგაზაფხულო სესიაზე მიღებული შრომის უსაფრთხოების ჩარჩო კანონი, რომელიც მოაწესრიგებს მთლიანად ყველა სფეროში ამ მიმართულებით საქმიანობას. ამის კონტროლი განხორციელდება შესაბამისად ყველა ამ სამსახურის მიმართ და რაც თქვენ ახსენეთ, რომ თვითონ ამ შემთხვევაში დაქირავებულ ადამიანებს არ აქვთ ხოლმე სურვილი დაიცვან უსაფრთხოების ნორმები, ზუსტად ეს საჯარიმო სანქციები, რომ რაზეც დღეს არის საუბარი, არის დამქირავებლის მიმართ მიმართული საჯარიმო სანქციები. როდესაც დამქირავებული დაინტერესებულია და მისი, ასე ვთქვათ, კეთილი, მისი ნება არსებობს ამ მიმართულებით, მაშინ ის თვითონ უზრუნველყოფს იმას, რომ მის ობიექტზე უსაფრთხოების ნორმები დაიცვას ყველამ, როგორც დაქირავებულმა, ასევე სტუმარმა, იმიტომ რომ ჩვენ გვავიწყდება, რომ ბევრ მშენებლობაზე
არიან ვიზიტორები, როდესაც დეველოპერულ კომპანიებს მიყავთ პოტენციური კლიენტები მათი პროდუქტის გასაცნობად. ამ შემთხვევაში კაცრად უნდა იყოს დაცული უსაფრთხოების ნორმები და ამ მიმართულებით მე კიდევ ერთი მინდა ვთქვა, რომ საქართველოში დღეს არსებობს ამის ინფრასტრუქტურა, თუ რომელიმე დეველოპერი დღეს იტყვის, რომ აი უნდა გადაამზადოს, მას სჭირდება კვალიფიციური კადრები. კი, ამასთან დაკავშირებით მიზანი მეკითხა, რამდენი მზად არიან თვითონ სამშენებლო კომპანიები? რამდენი დასაქმებულიც ყავთ, ასე ვთქვათ, რამდენი მუშა პერსონალიც ყავთ, იმდენი აღჭურვილობა გააჩნია ყველა ან მზად არის თუ ეს უნდა გააჩნდეთ. მე სიმართლე გითხრათ, არსად არ შემხოდრია მშენებლობაზე მუშა, რომელიც არის თავიდან ბოლომდე შემოსილი. და ის განცდა მაქვს, რომ სამშენებლო კომპანია შეიძლება არც აქვს ეს აღჭურვილობა. დამერწმუნეთ, რომ მე მაქვს გამოცდილება სამშენებლო სფეროში მუშაობის და დამერწმუნეთ, რომ აღნიშნული აღჭურვილობით უზრუნველყოფა საკუთარი ხელოსნობის თუ მუშების არ არის არც ერთი კომპანიისთვის არ იქნება, ასე ვთქვათ, ფინანსურად დიდი თვირთი. ამაში შედის უნიფორმიდან დაწყებული ფეხსაცმლით, ჩაფხუტით და ყველაფრით. და რაც შეეხება პროფესიულ გადამზადებას, რაც მათ შორის სიმაღლეზე მუშაობის გამოცდილებას და სხვადასხვა იმ საკითხებს გულისხმობს, რომელიც უკვე დარეგულირდა კანონით და ეს ისედაც დარეგულირებული იყო. თან ბოდიშვით ხოლმე მგონი ცოტა დრო მეტი წავიღე, მაგრამ აქ უნდა ითქვას, რომ არა მხოლოდ ჯარიმების გამკაცრება ხდება, არამედ თვითონ ჩვენთან არსებობდა ბევრი მთავრობის დადგენილება რამოდენიმე, რომელიც ისედაც უბრალოდ აწესრიგებდა ამ მიმართულებით საქმიანობას, მაგრამ არ ხდებოდა სათანადო ადმინისტრირება. დღეს თავარი არის ის, რომ მუნიციპალიტეტს აქვს ამის პოლიტიკური ნება, ასე ვთქვათ, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად მოახდინოს ამ დადგენილებების გატარებას. თუმცა ის, რომ სანქციები აუცილებლად გასამკაცრებელია და შრომის უსაფრთხოება უნდა იყოს დაცული, ამაზე ყველანი თანხმდება. მაგრამ ზოგადად რაც უფრო ესეთი მეტი ბერკეტები აქვს, რომელიმე ამ შემთხვევაში ხელისუფლებას გულისხმობ, მეტი არის ზეწოლის რისკებიც, ხო? ანუ შანსებიც. თვითონ ხომ არ ყოფილა განხილული ორივეს მინდა ეს კითხვა თქვენ როგორ მიესალმებით შემდეგ ამ ინიციატივას, განხილული რომ ეს მონიტორინგის პროცესი ყოფილიყო გარკვეულ პროფესიულ წრეებს გაეკეთებინათ ან არასამთავრობო სექტორს გაეკეთებინა. აი თვითონ ეს ამ ინიციატივას რაც ახლავს შემდეგ მონიტორინგი უკვე. ამაზე ხომ არ ყოფილა მსჯელობა და თქვენი აზრიც მაინტერესებს. ხო, მაგაზე მივახსენებთ, მაგრამ მინდა ერთი ფაქტი აღვნიშნო, რომ ჩვენ პროფკავშირები როგორც საზოგადოებრივი ზედამხედველობა მონიტორინგს ვახორციელებთ ჩვენ წევრ ორგანიზაციებზე, თუ როგორ არის შრომის პირობები დაცული, მათ შორის მშენებლობებზე, თუმცა ბევრი კომპანია ჩვენთან არ შემოდის სამშენებლო, მაგრამ მიუხედავად ამისა, რადგან დღეს არის ეს ძალიან დიდი პრობლემა და სამშენებლო სექტორში განსაკუთრებით მეტია ლეტალური შემთხვევები, ასე ვთქვათ, ენთუზიაზმით მაინც შევდივართ და ვსწავლობთ იქ სიტუაციას. ერთი არის პრობლემა ის, რომ თქვენც წეგან აღნიშნეთ, რომ არ შემხვედრია ისეთი სამშენებლო ობიექტი, სადაც დაუშვათ დასაქმებულები სრულად არიან უზრუნველყოფილი ინდივიდუალური დაცვის საშუალებებით, ხო? ანუ დილეტანტის თვალით შეხედულით, ან ვითაც ჩანს, რომ ერთი არის პრობლემა, რომ აქვთ ეს დაცვის საშუალებები და მეორე არის, რომ არ ხდება მისი გამოყენება. მაგალითად, მან უნდა იყოს ორი მომენტი. ერთი არის კოლექტიური დაცვის საშუალებები, მეორე არის ინდივიდუალური დაცვის საშუალებები. როდესაც ადმინისტრაციას ვეუბნებით, რომ აი რატო არ ახურავს ჩაფხუტი, რატო არ უკეთია დამცავი კამარი. გვეუბნება, რომ ცით ჩვენ ვეუბნებით, ინსტრუქტაჟიც ჩატარებული აქვს, ერთ წუთს ხედავთ, რომ ახურავს, მეორე წუთს იხსნის და რაღაც ხელს უშლის, არაკომფორტულია ამ სამუშაო პროცესის დროს. ეხლა ეს ადამიანები არ მუშაობენ საკუთარ სახლში, ხო? მე ჩემს სახლში თუ ვიმუშავებ, მინდა გავიკეთებ, მინდა არ გავიკეთებ, მინდა სარტყილაზე დავდგე. ესენი მუშაობენ კომპანიაში, სადაც არის დამსაქმებელი და დასაქმებული, სადაც მოქმედებს კანონი, აქედან გამომდინარე, დამსაქმებელმა უნდა აიძულოს, ასე ვთქვათ, რომ აღჭურვილი იყოს ინდივიდუალური დაცვის საშუალებებით. გვეუბნებიან, აი რაღაცით სამსახურიდან ხო არ გავაგდებთ. დაუშვათ სამსახურში იგვიანებს, ხო ვეკითხებით. ან არ მოვიდა სამსახურში, ან ასო მდგომარეობაში თქვენ ამ დროს
რა ბერკეტებს ну იმ შემთხვევაში როცა უკვე ჯარიმის თანხა ასეთი დიდია მე მგონია რომ არ გაუჭირდება არც ერთ დამსაქმებელს რომ აიძულოს ასე ვთქვათ ну ეს შემთხვევების ნორმებიც დაიცვას ხო, ну ახლა გარეშე სახელმწიფო ზედამხედველობა სხვა, მაგრამ თვითონ შიდა მექანიზმი, შიდა რა მექანიზმს იყენებს დამსაქმებელი ეს პირველ რიგში არის დამსაქმებლის ვალდებულება. ის რეგლამენტი, რომელიც მოქმედებს 371 და ეხლა 477 გამოვიდა, სადაც უფრო კონკრეტულად არის გაწერილი ის სტანდარტები, ეს არის პირველ რიგში დამსაქმებლის პასუხისმგებლობა და შემდეგ უკვე სახელმწიფომ უნდა გააკონტროლოს, ხო ეს, ანუ რამდენად არის მოქცეული დამსაქმებელი კანონის ფარგლებში და რამდენად იცავს მას და ამდენად დამსაქმებლის ეს პოზიცია, ვიცი, არ იკეთებენ. კი, რა თქმა უნდა, მიუღებელია გეთახმებით. ჩვენ 2 წუთი დაგვჭა ამ ბლოკის ამოწურვამდე, მინდა რომ თანაბრად დაგითმოთ ეს დრო და თუ რამის თქვა გსურთ კიდევ გისმენთ. პირველ რიგში მინდა კოლეგას უთხრა, რომ საკუთარ სახშიც თუ ჩაატარებთ სამუშაოებს, აუცილებლად მოგიწევთ ამ ნორმების დაცვა, იმიტომ რომ თუ ამაზე ნებართვა იქნება საჭირო, სახელმწიფო გააკონტროლებს, რომ თქვენ იქაც დაიცვათ ეს ნორმები. თავარი რაც მინდა ვთქვა, არის ის, რომ ეს ჯარიმები არის მიმართული იმისკენ რომ მოხდეს პრევენცია. ეს არავინ არ იფიქროს რომ ეს არის უბრალოდ რაღაც საბოლოო ეს არის ყველაფერი კეთდება იმიტომ რომ ჩვენ მოვახდინოთ რაც შეიძლება მაქსიმალურად უბედური შემთხვევების პრევენცია. მაგრამ მეორე კიდე მნიშვნელოვანი და რაც აუცილებლად გამკაცრდება და ჩვენც ამ თვალსაზრისით საკრებულო მაქსიმალურად ვიქნებით აქტიურად ჩართული რომ თუ მოხდა უკვე ღმერთმა დაგვიფაროს მაგრამ მოხდა უბედური შემთხვევა აუცილებლად საქმე იქნება გამოძიებული და ბოლომდე მიყვანილი და დამნაშავე დასჯილი. მე ვიცი რომ საზოგადოებაში არსებობს ეს ის რომ აქამდე თუ დასჯილა ვიღაცა აუცილებლად ეს მოხდება და ამიტომ თავარი პრევენცია და რაზეც ახლა თქვენ საუბრობდით რომ დამსაქმებელის мотиваცია არა მხოლოდ ეს ფინანსური ჯარიმა უნდა იყოს, არამედ ის რომ ის აუცილებლად დადგება მისი პასუხისმგებლობის საკითხი იმ შემთხვევაში თუ იქ უბედური შემთხვევა მოხდება. ამიტომ ის თვითონ იქნება мотивირებული რომ აქამდე არ მივიდეს და შესაბამისად დაიცვას აქ ახლის არაფრის გამოგონება არ ხდება. ეს ყველა ნორმა არის ის ნორმა, რომელიც სოფლიოში აპრობირებულია, თუ ავსტრალიელ ხელოსანს ჩაფხუტი არ უშლის მუშაობაში ხელს, დარწმუნებული ვარ, რომ ქართველსაც არ უნდა უშლიდეს. ამიტომ ის რომ ჩვენ ქართველები რაღაც განსაკუთრებულები ვართ და შეგვიძლია ჩაფხუტის და დამცავი კამრების გარეშე სიმაღლეზე მუშაობა, ესე არ არის და წესი უნდა დავიცვათ ყველამ და ყველაფერში. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ეს მნიშვნელოვანი იქნება და ჩვენ როცა შევხვდებით, მე მინდა მჯეროდეს და დარწმუნებული ვარ 6 თვის მერე თქვენ იტყვით, რომ როდესაც მოძრაობთ ქალაქში და მშენებლობებს აკვირდებით, რადიკალურ ცვლილებას დაინახავთ, რაც არის დღეს და რაც იქნება უახლოეს პერიოდში. იმედია, რომ რაღაც პირველადი მონაცემები რაც გვექნება, ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით და ვისაუბრებთ და გაცილებით კარგი სურათი გვექნება. ბოდიში ერთსაც დავამატებ ზუსტად 10 წამს აგართმევთ. ამ მიმართულებით ძალიან კაცრი იქნება მიდგომა, არა მხოლოდ კერძო დამკვეთების მიმართულებით, არამედ იმ პროექტებს, რომელსაც მერია მუნიციპალიტეტი განახორციელებს, იქნება ყველაზე მკაცრი ამ მიმართულებით და ის იქნება ნიმუში იმისი თუ როგორი უნდა იყოს სამშენებლო მოედნები. მე ამის დიდი იმედი მაქვს. ხო მე დავამატებ უბრალოდ რომ ჩვენ რა რეგლამენტებიც არ უნდა მივიღოთ, რა კანონებიც არ უნდა გქონდეს, თუ არ მოხდება ამ კანონების აღსრულება და პრაქტიკაში გატარება, უბრალოდ ეს ყველაფერი დარჩება ფურცელზე. ერთი არის კანონმდებლობის დახვეწა, დღეს ჩვენ გვაქვს არასრული საკანონმდებლო ბაზა, თუნდაც ის რომ ის კანონი, რომელიც ახლა მიიღეს მესამე მოსმენით, არ შეესაბამება ევროკავშირის მოთხოვნებს, შრომის საერთაშორისო მოთხოვნებს, პროფკავშირის მოთხოვნებს, სხვათა შორის ჩვენი მოთხოვნები იყო თანხმდრაში ამ ევროკავშირის და შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მოთხოვნებთან და ის დრო ყველაფერს გვიჩვენებს, ფაქტი ერთია, რომ ეს კანონი რაც შევიდა ძალაში არ მოგცემს იმ შედეგს, რასაც ჩვენ ველოდებით, მნიშვნელოვნად ვერ გააუმჯობესებს
შრომის უსაფრთხოებას სამუშაო ადგილებზე და დიდი მადლობა. შემთხვევაში საინტერესოა როგორი იქნება მართლაც ესეთი პირველადი სურათი რამდენიმე თვის მერე ალბათ იმედი მაქვს რომ ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით და ვისაუბრებთ ამ თემაზე. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ საკრებულოს ურბანული დაგეგმარების და საქალაქო კომისიის თავმჯდომარე რევაზ სოხაძე და პროფკავშირების შრომის უსაფრთხოების ექსპერტი ნიკა კაკაშვილი. რეკლამის შემდეგ ჩვენ დავბრუნდებით კიდევ ერთი საინტერესო და აქტუალური თემით თბილისისთვის. უნდა შეეცვალოს თუ არა მოსკოვის გამზირს სახელი. დაგველოდეთ.